Mitropoliti Ieroteos Ieroteos ВЛАХОСИ მართლმადიდებლური ფსიქოთერაპია გაგრძელება თავი პირველი მართლმადიდებლობა კურნალი მეცნიერება ქრისტიანობის შესახებ მრავალი გამოკვლევა არსებობს შეკითხვაზე თუ რა არის ქრისტიანობის არსი და სამყაროში მისი მისია ასევე მრავალნაირი პასუხია გაცემული მაგრამ უმრავლესობა მართებული არ არის წინამდებარე ნაშრომში ვნახავთ, რომ ქრისტიანობა და ძირითადად მართლმადიდებლობა მკურნალი მეცნიერება განმარტავთ, რას ნიშნავს მკურნება და როგორ მიიღწევა იგი. პირველი ქვეთავი. რა არის ქრისტიანობა? ქრისტიანობის არსის განმარტებისას ბევრი ამბობს, რომ ის ფილოსოფია ან ისეთივე რელიგია, როგორსაც ანტიკურობიდან ვიცნობთ. ცხადია, ქრისტიანობას ფილოსოფიას ვერ უწოდებთ, მისი დღევანდელი გაგებით. ფილოსოფია აზრთა სისტემაა, რასაც ხშირად სიცოცხლესთან კავშირი არ აქვს. ძირითადი განსხვავება ქრისტიანობასა და ფილოსოფიას შორის ის არის, რომ ფილოსოფია ადამიანური აზროვნება, ქრისტიანობა კი ღმერთის განცხადება. ის ადამიანის აღმოჩენა კი არ არის, არამედ თავად ღმერთის პოვნა ადამიანში. ქრისტიანობის ჭეშმარიტების შეცნობა ადამიანური ლოგიკით შეუძლებელია. იქ, სადაც დაუძლურდა ადამიანური სიტყვა, მოვიდა ღმერთკაცებრივი სიტყვა. უფრო სწორად ღმერთკაცი, ქრისტე, სიტყვა ღმერთისა. ღმერთის სამგვარი აღმოჩენა თანამედროვე ეპოქის ფილოსოფიური ტერმინოლოგიით განმტკიცდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, შევნიშნავთ, რომ ქრისტიანობა ფილოსოფია არ არის. ღმერთკაცებრივი სიტყვის მხოლოდ შესამოსელია ფილოსოფიიდან ამოღებული. იოანე ოქროპირი ისაიას წინასწარმეტყველების განმარტებაში წერს: იხსნება ბრჭყალები, მოაზროვნეთ ბრჭყილებში გამგებად, ითვლება ის ადამიანი, ვინც მომავალს ჭვრეტს თავისი მაღალი გონიერებით და გამოცდილებით. თუმცა ერთია მოაზროვნეობა, მეორე კი წინასწარმეტყველება. ეს უკანასკნელი სული წმინდის მადლით ლაპარაკობს და თავის მხრიდან არაფერს ამატებს. პირველი კი საფუძვლად უკვე მომხდარ მოვლენას იღებს და საკუთარი გონიერებით შეუძლია მომავალი განჭრიტოს, როგორც ამას ჭეშმარიტად გონიერი ადამიანი აკეთებს. ამ ორ მოვლენას შორის დიდი განსხვავება, ისევე როგორც განსხვავებულია ადამიანური გონება და ღვთიური მადლი. ამდენად ფილოსოფია და წინასწარმეტყველება ერთმანეთისაგან განსხვავდება.
წინასწარმეტყველება, ანუ წინასწარმეტყველი სიტყვა, ღმერთის მეტყველება. ფილოსოფია ადამიანური ენერგია. წინასწარმეტყველება კი სული წმინდის გამოცხადება. წმინდა მამათა თხზულებებში, კერძოდ კი მაქსიმე აღმსარებლის შრომებში, ფილოსოფია სულიერი ცხოვრების საწყისად იწოდება. უნდა შევნიშნოთ, რომ ბრჭყალებში, ფილოსოფიაში, წმინდა მამა ვნებისაგან გულის განწმენდას გულისხმობს, რაც ჭეშმარიტად არის სულის ღმერთისკენ სვლის პირველი ეტაპი. ქრისტიანობას ვერ უწოდებთ რელიგიას ამ სიტყვის დღევანდელი მნიშვნელობით. ჩვეულებრივი ითვლება, რომ ღმერთი ზეცაშია და წარმართავს კაცობრიობის ისტორიას, მკაცრად მომთხოვნია სნეულებით და უძლურებით დაცემული ადამიანის მიმართ. ღმერთსა და ადამიანს შორის გამყოფი კედელი არსებობს. მის გადალახვაში კი რელიგია გვეხმარება. ამ მიზნის მისაღწევად სრულდება რელიგიური რიტუალები. სხვა მოსაზრების თანახმად, ადამიანი უსასრულო სამყაროში უძლურად გრძნობს თავს და სჭირდება შემოქმედის არსებობა. შემოქმედისა, რომელიც მას უძლურებისას ეხმარება. ამ თეორიის მიხედვით, ღმერთი კი არ ქმნის ჩხილებში ძერწავს ადამიანს, არამედ პირიქით ადამიანი ძერწავს ღმერთს. რელიგია ადამიანსა და მიუწვდომელ ღმერთს შორის კავშირად მოიაზრება, ანუ კავშირი მესა და მიუწვდომელ შენს, ფრჩხილებში ღმერთს შორის. ზოგიერთები რელიგიას ცდუნებად თვლიან. ადამიანი თავის იმეც მომავალ ცხოვრებაში ხედავს და ამგვარად რელიგია ძლიერი ძალით ზემოქმედებს ადამიანზე. ქრისტიანობა შემოდის ჩამოთვლილ თეორიებსა და განმარტებებზე მაღლა. ქრისტიანობა ზემოთ ჩამოთვლილ თეორიებსა და განმარტებებზე მაღლა დგას. ამიტომაც ვერ ჩაიკეტება ტერმინ რელიგიაში. სხვა სარწმუნოებათა მსგავსად, ღმერთი მიუწვდომელ შენ არ არის. ის ცოცხალი არსებაა და ორგანულად ურთიერთობს ადამიანთან. გარდა ამისა, ქრისტიანობას პრობლემები მომავალში არ გადააქვს, არც ზეციურ სასუფეველში განსვენებას ელოდება. ქრისტიანობაში მომავალი აწმყოშია და ღმერთის მეუფება ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში წყდება. უფლის მეუფება წმინდა მამათა ნაზრევით სამპიროვანი ღმერთის მადლია. უქმნელი სინათლის თეორია. ჩვენ მართლმადიდებლები ისტორიისა და ჟამის აღსასრულს არ ველოდებით, არამედ ქრისტეს მიერი სიცოცხლით მივისწრაფვით დასასრულისაკენ. ასე განვიცდით იმას, რაც უნდა მოხდეს უფლის მეორედ მოსვლის შემდეგ. სვიმონ ახალი ღმერთის მეტყველი ამბობს, რომ იგი, ვინც იხილა უქმნელი ნათელი და შეუერთდა ღმერთს, კი არ ელოდება უფლის მეორედ მოსვლას, არამედ
არამედ ამ ქვეყნიურ ცხოვრებაშივე განიცდის მასთან სიახლოვეს. ასე რომ ქრისტიანულ სწავლებაში დროის სწორხაზოვანი აღქმა არ ხდება. დრო წრიულია ან ჯვრის ფორმის, ესე იგი მარადიულობაში ვარსებობთ. ამიტომ წარსული აწყო და მომავალი ურყევმთლიანობად ერთიანდება. მართლმადიდებლობას ბჭალებში საეროს ვერ უწოდებთ, სწორედ რადგან მის წიაღში პრობლემები მომავალში არ გადაიდება. მართლმადიდებლობა სიცოცხლის მომნიჭებელია, ადამიანის ბიოლოგიურ არსებობას სახეს უცვლის, გაწმინდეს და განწმენს და ცვლის საზოგადოებებს. იქ, სადაც მართლმადიდებლობას სწორად ემსახურებიან, გაიაზრებენ და სულის წმინდის მადლით ემსახურებიან სუფევს ღმერთისა და ადამიანის ზეციერთა და მიწიერთა ცოცხალთა და შესვენებულთა შორის კავშირი. ამ კავშირით და ურთიერთობით წყდება სწორედ ჩვენს ცხოვრებაში გაჩენილი ყველა პრობლემა. ეკლესიის წევრთა შორის სნეულნი და სულიერად მომწიფებელნიც არიან. ამიტომაც ხდება, რომ ქრისტიანობას ჩვენს მიერ ზემოთ აღწერილი შინაარსით იგებენ. სულიერი ცხოვრება მოძრავი ფრჩხილებში, დინამიური, სვლა. ეს სვლა იწყება ნათლობით, რითაც განიწმინდება ღვთის ხატება ფრჩხილებში ადამიანში და გრძელდება ასკეტური ცხოვრებით, რომლითაც ადამიანი ღმერთის მსგავსებას აღწევს, უერთდება მას. ქრისტიანობაზე საუბარი გარკვეული წინაპირობების გათვალისწინებით არის საჭირო. პირველი ის არის, რომ ქრისტიანობა უპირველეს ყოვლისა ეკლესიაა. ეკლესია ქრისტეს სხეულ ნიშნავს, სხეულს ნიშნავს, ქრისტეს სხეულს ნიშნავს. ახალ აღთქმაში ბევრ ადგილას არის აღნიშნული ამის შესახებ. საკმარისია მოვიყვანოთ მაცხოვრის პეტრესადმი მიმართული სიტყვები, იხსნება ბრჭალები და მე გეტყვი შენ, რამე თუ შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და აღვაშენო ეკლესიაი ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას, იხურება ბრჭალები. ბრჩხილებში მათე სახარება 16:18, იხურება ბრჩხილი. აგრეთვე პავლე მოციქულის ეპისტოლე კოლოსელთა მიმართ იხსნება ბრჩხილი 1:18 და იგი არს თავი გუამისა მის ეკლესიისაი, რომელ არს და საბამი პირმშოი კუდრეთით, რაითა იყოს იგი თავად ყოველსა შინა თავარ, იხურება ბრჭალები. და ტიმოთეს მიმართ
იხსნება ბრჭყალები, ჯერ არც სახლსა შინაღმერთისასა სვლაი, რომელ არც ეკლესია ღმერთისა ცხოვრებისაი, სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისა. იხსნება ბრჩხილი, პირველი ტიმ წერტილი, სამი წერტილი 15 იხურება ბრჩხილი. ეს ნიშნავს, რომ ქრისტე მხოლოდ ზეცაში კი არ მეუფებს და იქიდან წარმართავს კაცობრიობის ცხოვრებას, არამედ ჩვენთან ერთობაშია. მან მიიღო ადამიანური ბუნება და განაღმრთო. ასე რომ ქრისტეს მიერი განღმრთობილი ბუნება მამის მარჯვნივ სუფევს. მეორე წინაპირობა ქრისტიანობის მიზანი, რაც გულისხმობს განღმერთობის ნეტარი მდგომარეობის მიღწევას. განღმრთობა და მსგავსება თანხვედრილი ცნებებია. უფლის მსგავსებამდე მისაღწევად და მისი ჭვრეტისათვის საჭიროა განწმენდა, იმისათვის, რომ ღვთიური სინათლის ხილვა ცხოველმყოფელი იყოს და არ მწველი. თუ ქრისტიანი მონაწილეობას იღებს იმგვარ მსახურებაში, რომელიც ცხოველმყოფელ განწმენდაზე, არ არის დამოკიდებული, მაშინ ის ეკლესიის წიაღში არ იმყოფება. ქრისტიანობა განწმენდის გარეშე უტოპია. ასე რომ განწმენდისას შეგვიძლია ვისაუბროთ კურნებაზე და სარწმუნოებაზე, ისე როგორც იაკობ მოციქული იხსნება ბრჭყალები, რომელსა ეგონოს თქვენ შორის, ვითარმე ღმერთის მსახურ არს და არა აღვირ ახს ასხმიდეს ენასა თვისა, ამისი ამაო არც მსახურებაი, იხურება ბრჭყალები. იხურება ბრჭყალები ფრჩხილებში, იაკ წერტილი 1 წერტილი 26 იხურება ფრჩხილი. მოყვანილი ნაწყვეტი და ნათელია, რომ რელიგიურია ის ადამიანი, რომელიც მოთოკავს ენას, თავის გულს არ ეცრუება, არამედ განწმენს მორწმუნეობა ტანჯულთა მიმართ ყურადღება, მაგრამ იმავდროულად ამას სოფლისგან საკუთარი თავის წმინდად დაცვა. განწმენდისაკენ მისწრაფებული ადამიანი მორწმუნეა. ამგვარი წონასწორობა უფლებას გვაძლევს მტკიცედ ვთქვათ, რომ ქრისტიანობა არც ფილოსოფია და არც რელიგია. ბრჭყალებში ჩვეულებრივ რელიგიათა მსგავსი. ქრისტიანობა ადამიანის პურნება ვნებათაგან, იმისათვის, რომ ის მუდმივად ურთიერთობდეს ღმერთთან. უფალმა მოწყალე სამარიელის ალეგორიით რამდენიმე სიმართლე დაგვანახა. მან დაინახა, თუ არა ავაზაკთაგან გაძარცული და სიკვდილის პირას მყოფი კაცი,
იხსნება ბრჭალები, იხილა იგი და შეიბრალა. Და მოვიდა მისა და შეუხვა წყლული იგი და დაასხა ზეთი და ღვინოი და აღსვა იგი კარაულისა თვისა და მოიყვანა იგი ყოველთასა მას სადგურსა და იღვაწა იგი. იხურება ბრჭალები, იხს ბრჩხილებში ლუკა, 10 წერტილი 33 ტირე 34 იხურება ბრჩხილი. ქრისტემ განკურნა დაჭრილი და წარუძვა სასტუმროში, უფრო სწორად კი საავად მყოფოში, რაც ეკლესია. ა ქრისტე ადამიანის სნეულებათა მკურნალია და ეკლესია კი საავად მყოფო. საყურადღებოა აგრეთვე მოწყალე სამარიელის იგავის იოანე ოქროპირისეული განმარტება. ადამიანი, იხსნება ბრჭალები, ზეციური სასუფევლიდან ეშმაკის მიერ დაცემულ სამყაროში, იხურება ბრჭალები ჩამოვიდა. იხსნება ბრჭალები ჩავარდა ხელში ავაზაკებს, ანუ ეშმაკს და მის ძალებს, იხურება ბრჭალები. დაჭრილი კაცის ჭრილობები მისი ცოდვებია, როგორც დავით მეფსალმუნე ამბობს, იხსნება ბრჭალები აყროლდნენ, დალპნენ ჩემი წყლულები ჩემი უგუნურების გამო. იხურება ბრჭალები, ბრჩხილები, ბრჩხილებში წერტილი 127 ტირე 6 იხურება ბრჩხილი. რადგან იხსნება ბრჭალები ყველა ცოდვა ტანჯვისა და ჭრილობის მიზეზია, იხურება ბრჭალები. სამართალი არის თავად ქრისტე, რომელიც ზეციდან გარდა მოხდა დაჭრილი ადამიანის განსაკურნებლად. ჭრილობის მოსაშუშებლად ღვინო და ზეთი გამოიყენა, ანუ იხსნება ბრჭალები შერევნითა სულისა წმინდისა თავის სისხლთან. სიცოცხლემიანი კი ადამიანს, იხურება ბრჭალები. სხვა განმარტების მიხედვით, იხსნება ბრჭალები ზეთი დამამშვიდებელი სიტყვა და ბრჩხილებში უფალი, ასხამს სნეულს განმაკურნებელ ღვინოს, სწავლებას, რითაც მის გაფანტულ გონებას კრებს. იხურება ბრჭალები. დაჭრილი კაცი თავის ჯორზე შესვა, ანუ იხსნება ბრჭალები, ხორცი შეისხა უფალმა თავის ღვთიურ მხრებზე და აღამაღალა იგი ზეციური მამისაკენ, იხურება ბრჭალები. მოწყალე სამარიელმა იგივე ქრისტემ ადამიანი დიდ და საკვირველ მრავლის მომცველ სასტუმროში კათოლიკე ეკლესიაში მოიყვანა, იხურება ბრჭალები. კაცი ჩააბარა სასტუმროს პატრონს, პავლე მოციქულს, იხსნება ბრჭალები, რადგან მოციქული პავლესგან მომდინარეობენ ეკლესიის მღვდელმთავრები და მასწავლებლები, იხურება ბრჭალები. მაცხოვარი ხომ ეუბნება პავლეს, იხსნება ბრჭალები. გასწავლე ერი წარმართი, რაც შენ მიიღე ეკლესია,
ცოდვებისაგან ვნებული ადამიანები დასნეულდნენ. განკურნე ისინი და დაბეჭდე ლოდით. წინასწარმეტყველთა სიტყვებით და სახარების სწავლებით, განკურნე ერი ძველი და ახალი აღთქმის შემეცნებით და ვედრებით, იხურება ფრჭალები. ამრიგად წმინდა იოანე ოქროპირის განმარტების მიხედვით, პავლე მოციქული არის ის, ვინც უფლის ეკლესიას იცავს, იხურება ფრჭალები. უბრალოდ იხსნება ფრჭალები. კურნავს რა ადამიანებს სულიერ სალმობათგან და თითეულს ძღვენს მიანიჭებს, იხურება ფრჭალები. იოანე ოქროპირის განმარტებიდან აშკარად ჩანს, რომ ეკლესია საავადმყოფოა, სადაც ადამიანები ცოდვათაგან იკურნებიან და ეპისკოპოსები, მღვდლები, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ერის კურნალნი არიან. ეს აზრი გამოსჭვივის ახალი აღთქმის სხვა ნაწილებშიც. უფალი ამბობს, იხსნება ფრჭალები, არა უხამს ცოცხალთა მკურნალი, არამედ სნეულთა, იხურება ფრჭალები. ფრჩხილებში მათე 9:12, იხურება ფრჩხილი. ქრისტე, ვითარც მკურნალი სულთა და ხორცთა, კურნავდა სულითა და სხეულით სნეულებს, იხსნება ფრჭალებში. განკურნებდა ყოველსა სენსა და ყოველსა უძლურებასა ერსა შორის და მოჰკურიდეს მას ყოველთა ბოროტა სნეულთა თითო სახელთაგან სენთა და გუემითა შეპყრობილთა და ეშმაკეულთა და ცისად გუემულთა და განრღუელთა და განჰკურნა იგინი, იხურება ფრჭალებში. ფრჩხილებში მათე 4:23-24, იხურება ფრჩხილი. პავლე მოციქულმა კარგად იცის, რომ სნეულდება ადამიანის სინდისი. ფრჩხილებში 1:12, იხურება ფრჩხილი. იოანე ღმერთის მეტყველის გამოცხადებაშიც ვკითხულობთ, რომ იხილა მახარებელმა უფლის ტახტიდან მომდინარე მდინარის ნაკადი, იხსნება ფრჭალები, და მიჩვენა მდინარე ერთი წყლისა ცხოველისაი ბრწყინვალეი ვითარცა ბროლი, გამომავალი საყდრისგან ღმერთისა და კრავისა შორის სივრცესა მის ქალაქისასა და მდინარისა მის ამიერ და წიაღ ძველი ცხოვრებისაი, გამომღებელი ათორმეტსა ნაყოფსა ყოველთა თუეთ თა მომცემელი თვისისა მის ნაყოფისაი და ფურცელნი იგი მის ხისანი სამკურნალოდ წარმართა. ფრჭალები, იხურება ფრჭალები. ფრჩხილებში გამოცხ 22:1-2, იხურება ფრჩხილი. ამგვარად ეგლესის საქმე კურნება,
ეკლესია ადამიანთან ტანჯველი სულიერი სნეულების ურნალია. სწორედ ეს არის ახალი აღთქმის და წმინდა მამათა ძირითადი სწავლება. ამ თვალსაზრისით უნდა გამოვკვეთოთ ეკლესიის არსებობის აუცილებლობა. მინდა მადლიერება გამოვხატო პროფესორ იოანე რომანიდისის მიმართ, რომელიც თავის შრომებში ვრცლად და საფუძვლიანად მსჯელობს ეკლესიის ფუნქციაზე. მეცნიერი წარმოაჩენს ჩვენს დროში დაიწყებულ ჭეშმარიტებას. მან ღრმად შეისწავლა მამათა სწავლანი, განსაკუთრებით ბჭალებში ფილოკალიის შემცველი თხზულებები. ამიტომაც შეიცნო და შესანიშნავად წარმოაჩინა ქრისტიანობის ნამდვილი მნიშვნელობა. ამ საქმეში განსაკუთრებული ღვაწლი მიუძღვის მამა იოანე რომანდის. ჩვენს დროში, როცა ქრისტიანობა მშრალ შემეცნებად ფრჩხილებში, ეგრეთ წოდებული თეოლოგიად, ფილოსოფიად ან კულტურად წარმოდგება, მამა იოანე მას მკურნალ მეცნიერებად და მოძღვრებად წარმოაჩენს. აი რას წერს ეს ავტორი უფრო ზუსტად. იხსნება ბრჭყალები, ქრისტეს რწმენა, ქრისტეს მიერი კურნების გარეშე არ არის რწმენა. ეს ერთგვარ პარადოქს გვაგონებს. სნეულს რომ სჯეროდეს ექიმის, მაგრამ მის დანიშნულებას არ ასრულებდეს. ქრისტიანობის მკურნებელი არსის შესახებ შევნიშნავთ. წინასწარ მეტყველური იუდაიზმი და ქრისტიანობის მემკვიდრეობა პირველად მეოცე საუკუნეში რომ გამოჩენილი იყვნენ. ალბათ რელიგიებად კი არა, მკურნალ მეცნიერებებად ჩაითვლებოდნენ. მაგალითად ფსიქიატრის მონათესავე დარგად, რომელსაც ფართო შესაძლებლობები ექნებოდა საზოგადოების განსაკურნებლად. არანაირად არ მოხდებოდა მათი აღქმა რელიგიებად, რომლებიც სხვადასხვა გზით მაგიური მეთოდებით დაპირდებოდნენ ამ ქვეყნიური მატერიალური სამყაროდან, სიცრუისა და ცილის წამების სამყაროდან, ვითომ და სულიერი დაცულ და წარმატებულ სასუფეველში გადასვლას. იხურება ბრჭყალები. სხვა ნაშრომშიც პროფესორი რომანიდისი ზემოთ გამოთქმულ აზრს ავითარებს. იხსნება ბრჭყალები, წმინდა მამათა ტრადიცია არ არის აზრს, ტრადიცია არ არის არც საზოგადოებრივი ფილოსოფია, არც ერთგვარი ზნეობრივი სისტემა, არც მარტო რელიგიური დოგმატიზმი, არამედ მკურნალი მოძღვრება. იხურება ბრჭყალები. ამ კუთხით იგი ემსგავსება ფსიქიატრიას. სულის გონიერი ენერგია უხილავად და უწყვეტად ლოცულობს ადამიანის გულში. იგი არის ფიზიოლოგიური ორგანო. ის ყველა ჩვენგანს აქვს და სწორედ მას სჭირდება კურნება. არც ფილოსოფიას, არც რაიმე შემეცნებით ან საზოგადოებრივ მეცნიერებას
არ შეუძლია განკურნოს ეს ორგანო. მხოლოდ წმინდა მამათა მღვიძარე და ასკეტური მოძღვრება ამ შემთხვევაში მკურნებელი. ამიტომ განკურნელმა, განუკურნელმა ადამიანმა ჩვეულებრივ არც კი იცის ამ ორგანოს არსებობა, იხურება ბრჭალები. ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე ეკლესიაში ვასხვავებთ სნეულ ადამიანებს, რომელთაც განკურნება სჭირდებათ და უკვე განკურნებულებს, ფრჩხილებში წმინდანებს იხსნება ბრჭალები. წმინდა მამათა ნააზრევის მიხედვით ადამიანები განირჩევიან ზნეობრივად და უზნეობად, ზნეობრივებად და უზნეოებად. კარგად და ცუდად, არა ეთიკური ნორმების საფუძველზე ამგვარი სხვაობა ზედაპირულია. კაცობრიობა სულიერი სნეულებით, მკურნალობითა და სამკურნალოებით განსხვავდება. ყველა, ვინც სულიერი განათლების სტადიაში არ არის, სნეულია. არ კმარა მხოლოდ კეთილი ნება, სწორი გადაწყვეტილება, ზნეობრივი საქმე და მართლმადიდებლური აღმსარებლობა. მთავარია განწმენდა, განათლება და განღმრთობა. კურნების ეს ეტაპები ეკლესიის მიზანია და მის საიდუმლოებებში ცხადდება. ამას ადასტურებენ ლიტერატურული თხზულებები, იხურება ბრჭალები. მეორე ქვეთავი, ღმერთის მეტყველება, მკურნალი მეცნიერება. აქ გავჩერდეთ და შემდეგში გავაგრძელებთ.